Τίτσα. Χω, Μάρκο. Αχ, αν πάσουμε με κοπρεπή. Ბავშვები, ვერ დაიკარგნენ. Არამედ გაგზნენო. ვიჯოიგრე მგელს ხვაშინე, მარა ბალსაჩე შინდება კაცო. ხელი გაუშვი ალექს, ბავშვი როგორ ექცევი, სულ გადაირიეში, ე? ძალიან უცნაური ამბავია, მაგრამ ვფიქრობ ლოგიკა არის. დილიდან ეძებენ. მაგრამ გონია რომ შორს ვერ წავიდოდა. გეფიცები ვგრძნობ. ესმის როგორ მეძახის. გაქრა? რას ქვია გაქრა? ჩემი შვილი მიდიოდა და გაქრა. რამას? მე დამეხმარე. შენი ძი რამდენი ადგილია მსოფლიოში? ის დაიკარგა. ის ძი გადავიცა რიქსაში, პოლონეთში. აქეთ! ჩხარა, აქეთ! დროზე! Movdivar, mama, shentan movdivar. Pingan about. Damn, Xas. You're too quick.